ზუსტად 2 წუთის წინ აქ მზე იყო და ახლა აგერ დაგვაშხაპუნა. აქ არის ჩემი სამშობლო, აი. უკეთეს ადგილას აწახვალ ადამიანი. რა ვიცი მე. მეათასედ რომ გავჩერდი აქ, მაინც იგივე განცდა მაქვს, იგივენაირად მიფეთქავს გული, პატარა ბავშვივით და სიხარულით მევსება. ამ ღრუბლების ქვეშ ცხოვრობენ ის ქალები, რომლებიც ქარგავენ ისე ფერადად, რომლებსაც რომ ჩავალთ გაჩვენებთ. მხოლოდ აქ მცხოვრებს შეუძლია იყოს ისეთი გაბედული და ისეთი ღია და ისეთი თავისუფალი, როგორიც არის ჩემი აჭარლები. და ისეთი გადარეული, როგორიც ჩემი გურულები და აჭარლები. ასეთი ქვეყანა რომ გაქვს და იმას არ მოელოლიავები, არ მოეფერები, არ მოუფრთხილდები, ადამიანი საერთოდ არ ხარ, სისხლი არ გაქვს ადამიანის. ამ ქვეყნით რომ არ იქნები აღტაცებული და მთლიანად მოცული რომ არ იქნები ამ ქვეყნით. ისე არ გეყვარება, როგორც შენი თავი და კიდევ უფრო მეტად. ადამიანი არ ხარ, საერთოდ. ვის ვეჩხუბები, ისიც არ ვიცი, მაგრამ ვჩხუბობ, რატო ვჩხუბობ? რამდენი წელია მაგას რომ აკეთებ? ან იმენა 50 წელიწადია რომ ქალი ვყოფილი ვარ აქ მოსული. 50. 50. 6 წელიწად მთაზე არ ვიარებოდი. რატომ? რატომ არ იარებოდი? ახალ მოსული ვიყავ, შილი მყავდა, შილი იარებოდი. შილი არის თქვენი რძალი. შილია მაზლის მაზლის ცოლი. ხო, მაზლის ცოლია შილი, ის იარებოდი. მემრე რომ გავრიგდი, მემრე ვიარებოდი მთაზეც და ბარშიც. შევდოდი გავბარე და ჩამოვდოდი. 44 წელიწადია რომ მენთიური ვარ. 44. 44 წელიწადია რომ სულ პასტაიანი მენთიური ვარ. ამ ქვაბებს ვინ ხეხავს ასე რომ ამას ვინ შობა? ახლა? ხო! ახლა მე ვინ აშობოდა? ასე სარკესავით. ხო, ახლა მე. შენი რძალი სად ყავს ახლა? რძალი სად ყავს? რძალი ბარში. რძალი ბარში. რა შობა, რა საქმეს აკეთებს რძალი? რას დაგახვედრებს? დაგახვედრებს ჭალობას, ყანობას? დამახვედრებს ჭალობას, ყანობას გაკეთებული. რძალი რა ვიცი ყველაფერს. მურაბას, კამპოტს. სულ მურაბას, კამპოტ, მაწალ 200 ლიტრი მაწალახი გვუკეთებია ახლა. გითხრა, შემოგითვალა? ტელეფონზე გვითხრა სალიცინი არ არის და მინდა. აგი სულგუნის კეთება როის დაიწყეთ? წინათ ხომ არ აკეთებდი? სულ დამწნილებს არ აკეთებდი? დამწნილებს ვაკეთებდი სუნგული, აგ ეს ჩამოვიდა 9 წელია, 19. ადრე არ იყო. ახლა უფრო ჯობია მაგის კეთება? ფულიანად უფრო ჯობია საქმისა? ფულიანადო, დღეს ახლა ამა გააკეთებ, ხვალ გაატან ფულია. გაატან ვის? რაფია დანიშნული. და სად მიაქვენ? ბათუმში მიაქვენ? ბათუმში მიაქვენ ბაზარში, რაფია დანიშნული. დღეს წევდა, ხვალ ამოვა დილაზე წა. რამდენი გამოვა დღეში? დილას და საღამოს 100 ლიტრამდე გამოვა? საღამოს მაქვს სამი ვედრა იმ მქონდა, იმ სიზონზე წველა არ გვქონდა. წველის სიზონზე, ახლა წველის სიზონი აღარ არის იმდენად. ხო. ხო, ხარისხი მეტი აქვს და წველა ნაკლები. ნაკლები. ახლა მაქვს ხვიების გავყიდე სამი ვედრა მაქვს საღამოზე, სამი დილას. 60 ლიტრა იქნება 50, მეტი არ იქნება. შენ ხომ ხელები პაწაკ იკანკალებს? ეს არ გიმიჭირდება. ხელები რომ იკანკალებს, ამისთვენ არ მიჭირს. ხელები ჩემზე ჰარამი ჭამა. ჭამა გიჭირს. ხო, კოუზით საჭმელი და კურუშკა და ესე სხვა არ მიჭირს. ერთი ვედროშია 2 3 4 5 დილა საღამოს. მაგია მთლად? ხო, აგია მთლად ამათ გამოვა 6-დან 7 კილომდე. მაშალა სუფხანელაო იტყვიან თვითონ და მე ჯვარი გიწერიაო ვიტყვი გურიაში რო ვიყო, მაგრამ რადგან აქ ვარ, აქ მისებურად ვეტყვი. მაშალა და სუფხანელა. მაგას რას უზამ? ამაში შევტან ქატოშ ჩავხვრე და ძროხებს მივართუმ. ადამიანს ვაჭმეო იტყვიან და ძროხას მივართუმ. პატივში არიან ძროხები. 50 წლის რძალი ხარ ბებია. 50 წლის რძალი ვარ. სანამ შეგეძლება აკეთო უნდა. მებნევიან ჭალობას არ ვიქც რა ნაქნაო. ჭალობას არ ვიზამ და შენ მარტო რას იზამო? რა ნაუქნა ხომ არ გჭირია. საქმე გჭირია. თქვენაო პენსია გაქვან და გეყოფიან. პენსია რას გეყოფა შენ? ხო პენსია მე არ ევღებ პენსიას სანამ ცოცხალი ვარ. რას უზამ აბა? რას უზამ და ძალი მყავს შვილი ძებენ და იარებენ. ასე არ ჯობია? ხო, იმიტომ მყავს ისინი რომ მე მოსამნელი გავხდები, მომიარ პენსია რადგან ქონია. მე ვის საქმე და ნახო. პენსიას არ ევიღებ სანამ ცოცხალი ვარ მეო. ეიღო შვილებმა და მეიხმარონო. მე სანამ შემეძლება მე ვისაქმებ. მეტი რა თქვას, რა ვიცი, მაგაში ეტევა ყველაფერი.